ჩამოყვანე ფორმკაში არ გამარჯობა დაუჭირ. მეგობრებო. მოგესალმებით. გისურვებთ კაი საღამოს. კიდევ ერთხელ მოუთმენლად ველოდებოდი თქვენთან ამ შეხვედრას. ჩვენი ბუშეტის რა ქვია ამას, სახლიდან, ტელევიზიიდან, ოფისიდან, მზიანეთიდან. აქ არის შალიკო და ფამრიკო. შეგიძლიათ დაუთმიოთ ფელი. ხალხს მოგესალმებით ყველანი ერთად. აი ეს არ უნდა, ეს უნდა ჩაგვეწია ხმა ამისთვის, თუ შეიძლება. ერთი წამით აქ ჩაუწიოთ მას. შალიკო, აქ ხმა როგორ ეწევა, არ ვიცი. ჩვენი ბუშეტის ერთი წამით ახლა ერთ მოწყობილობაში აქ არ არის ეს ხმა? გვერდით. აქ არის შალიკო და ფამრიკო. შეგიძლიათ დაუთმიოთ. აი, გამოვიდა ხმის ჩაწევაც. უკაცრავად. უკაცრავად გავუკეთოთ მიკროფონიც. ესეც. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ვიწყებთ ბედნიერების ლაბორატორიის მეოთხე შეხვედრას. მოგესალმებით ყველა ლაბორანტებს. და იმეც გამოვთქვა, რომ ჩვენი საქმეები კარგად მიდის. იმეც გამოვთქვამ, რომ ყველაფერი კარგად არის და ჩვენი ბედნიერების დონე ცოტა მაღლა იწევს დავალებებიდან გამომდინარე. როგორც ვაქცევ ყურადღებას ჩვენს ბედნიერების ლაბორატორიის Facebook გვერდს და იმ საუბრებს, რომლებიც იქ იმართება და თამრიკოც დიდი ყურადღებით უყურებს ამას და მსჯელობთ ხოლმე უყვებით ამას ერთმანეთში. ვხედავ, რომ რაღაცა აქტიურობა საკმაოდ მაღალი არის. თამრიკო, ეგრეა ხო ნამდვილად? ხო არ მიშლება რა? აქტიურობს ხალხი, ხო? აქტიურობა მაღალი არის, რაც ძალიან מחარებს და არის რაღაცა შეკითხვებიც, მოსაზრებებიც და ნუ დღეს დასაწყისისთვის ერთი შეკითხვა გვინდა გამოვყოთ, რომელსაც ახლა გავხსნი. და ამითი დავიწყოთ, ესე იგი ისევ ისეთი გეგმა გვექნება, როგორც ყოველთვის, გვექნება რაღაცა შეკითხვების და მოსაზრებების მიმოხილვა, შემდეგ ცოტათი მოვყვებით იმ დღევანდელი დღის თემაზე და განვიხილავთ დღევანდელი დღის დავალებას და ნუ შემდეგ გვექნება ისევ ისე დასრულება, შალვაც რაღაცა აზრებს შეგვაშველებს, თამრიკოც თუ საჭირო იქნება. შეკითხვა კი ასე ჟღერს. ერთი შეკითხვა დამებადა მესამე ლექციის მოსმენის შემდეგ მომავლის წარმოსახვასთან დაკავშირებით. ეს წარმოსახვა ოცნება და ამ წარმოსახული მომავლის დღეს გადმოტანა, ანუ დღის დაგეგმვა მის მიხედვით, რამდენად უშლის ან საერთოდ თუ უშლის ხელს მომენტში ყოფნას. ნუ მომენტში ყოფნა იგულისხმება, ესეთი ფრაზა არის, აქ და ამჟამად ყოფნა, ანუ ცნობიერების მდგომარეობა, რომელიც არ არის მიჯაჭვული არც წარსულს, არც მომავალს და არის აი ამ წამის შეგრძნებით. მოკლედ, უშლის თუ არა ეს მომენტში ყოფნას, რაც კი აქამდე წამიკითხავს გამიაზრებია, მომწონებია, ყველგან საუბარი აქ და ახლა ცხოვრებაზე, მათ შორის გამოყოფდი ექხარტ ტოლეს, აი ეს მაინტერესებდა, მადლობა წინასწარ. Ну, ჯერ ერთი მინდა ვთქვა, რომ ავტორი, რომელიც დაასახელა ამ შეკითხვის ავტორმა ექხარტ ტოლი არის ერთ-ერთი ჩემი საუკეთესო ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ადამიანი ჩემთვის, რომლის წიგნებიც ერთი სულის მოსთხმით წავიკითხე ერთი პერიოდის განმავლობაში. ვუსმენდი მის ძალიან საინტერესო გამოსვლებს, ოცნებაც კი მქონდა, მოხვედრილიყავი მის რაღაცა საჯარო თუ რაღაცა სახის გამოსვლაზე, მაგრამ ნუ ეს რაღაცნაირად ვერ შედგა, მაგრამ ნუ იმეც არ უკარგავ, შეიძლება მომავალში მოხდეს ესეც. მთელი გულით გირჩევთ გადავხედოთ ამ ექხარტ ტოლეს შრომებს და მის საუბრებს. ეს ძალიან ღრმა ფილოსოფოსი არის, ერთ-ერთი ყველაზე ღრმა ფილოსოფოსი დღევანდელ დღეს, რომელიც კი გამიგია და მართლაც მისი მიდგომა ძალიან საინტერესო არის და ის ეფუძნება ძველთაძველ საკრალურ ცოდნას, რომელიც აი ძველთაძველი ინდოეთიდან მოდის და სხვადასხვა ძველი დროის სიბრძნიდან. ძირითადი არსი ერთი სიტყვით მდგომარეობს იმაში, რომ არც წარსული არსებობს, არც მომავალი არსებობს. როგორც წარსული, ასევე მომავალი არის ჩვენი წარმოდგენა, ანუ ჩვენი ტვინის ნაყოფი, ჩვენ ვფიქრობთ წარსულზე, ანუ წარსული ის არ არის, რაც იყო, ეს არის, რაც ჩვენს მეხსიერებაში დარჩა და ანუ ტვინის პროდუქტი. ასევე მომავალი არ არის,
ისიც არის ჩვენი ტვინის პროდუქტი, ისევე როგორც წარსული, მასზე ჩვენ ვფიქრობ და ერთადერთი რაც არის, არის მომენტი წარსულსა და მომავალს შორის, რომელშიც აი ახლა ჩვენ ვართ და ეს არის ერთადერთი რეალობა და თუ ჩვენ შევძლებთ ცნობიერებით, რომ არ მივეჯაჭვოთ არც წარსულს, არც მომავალს, არამედ ვიგრძნოთ თავი აი ახლა ამ წამს და აი ეს განვიცადოთ, მაშინ ეს არის ერთ-ერთი საშუალება იმისი, რომ ნუ აი ღმერთთან უკეთ ვიპოვოთ ჩვენი გზა. რა თქმა უნდა, ჩვენ ლაპარაკობდით მომავლის წარმოსახვაზე, ფანტაზიებზე, ასე თუ ისე ჩვენ მომავლისკენ მივდივართ და მომავალი ჩვენთვის რა თქმა უნდა უცნობი არის. რა თქმა უნდა, არ ღირს მივეჯაჭვოთ მომავალს და ვილაპარაკოთ იმაზე, რომ აი ეს თუ არ მოხდა, მაშინ დავიღუპები და ესე თუ არ მომცეს ეს თანამდებობა, მაშინ ხო ცხოვრებას აზრი არ აქვს, თუ არ მოხდა ესა თუ ის მოვლენა, მაშინ თითქოს თავზეც დაგვეცვა. ეს არის მიჯაჭულობა მომავალზე. ასევე შეიძლება იყოს მიჯაჭულობა წარსულზე, როცა აი ვაით და ვიშით ვიგონებთ ეს რა ყოფილა და ეს რა მომხდარა და როგორ მითხრა ის, ან როგორ მითხრა ამან ეს, ან ეს მოვლენა რო არ მომხდარიყო ჩემ ცხოვრებაში. ანუ აი ეს მიჯაჭულობა თუ იქნება მოხსნილი, მაშინ ნუ რა თქმა უნდა აქ და ამწამიერად ვიწყებთ არსებობას. როცა ჩვენ საუბრობთ მომავლის წარმოსახვაზე, მე არ გულისხმობ, რომ მივეჯაჭვოთ ამ მომავლის ჩვენ წარმოსახვას და ახლა გაუბედურდეთ თუ ის კიდევ არ მოხდა. წარმოსახვა აქ და ამწამიერადაც შეიძლება, ჩვენ შეიძლება ცნობიერებით ვიყოთ ამ წამს, მაგრამ ნუ ტვინი ყოველთვის მუშაობს და ჩვენი ის დავალება, რომელიც ეხებოდა მომავალს, უკავშირდებოდა სწორედ იმას, რომ თუ ტვინი გვაფიქრებს მომავალზე ცუდს, არა და ტვინი რაღაცას მაინც გვაფიქრებს, მოდი ჩვენ შევცვალოთ ეს ტვინის ჩვენი საქმიანობა და ვიფიქროთ კარგზე. აშალიკო, რაღაცას შენც აზრები გქონდა საინტერესო ამაზე. აი ეს აქ და ამ წუთას რომ არ ენათქვამია რა, მაგას მესამე ელემენტი აკლია. რა ამერე? აი აქ ვარ და ამ წუთას ვარ, მაგრამ ვიდგე და შევყურო რა ხდება თუ უნდა რაღაცა ვიმოქმედო რა. აი ეს მესამე აკლია და ეს მესამე აი როგორ უნდა იყოს, იცით? აქ და ამ წამს რას ვაკეთებ მე? რას ვაკეთებ? მე აქ და ამ წამს შეიძლება მომოს ვაშენებდე, შეიძლება ვიღაცას ვეხმარებოდე, შეიძლება გულს მიოხებდე, რაღაცას კულტურულ განვითარებას ღებულობდე, ბევრი რამე შეიძლება მოხდეს, ხო? და ყველაზე უკეთესი იქნება თუ აქ და ამ წუთას მე გამოვიშენ ზრუნვას ამავე დროს სხვათა მიმართაც. აქ და ამ წუთას, აი ეს არის მომავლის გადმოტანა დღევანდელ დღეს. და ის თუ როგორი მინდა მე თვითონ მომავალში ვიყო, თქვათ ერთი თვის მერია რა, თქვათ მინდა გავხდე. რაღაც დავგეგმო ეს რომ ხვალიდან დავიწყებ ამას და გადმოკაჭე ხვალიდელი დღეს დღეს და დაიწყე დღეს. არა, აი ხო მოდი მომოვალსაც და რაღაცას მე შემდეგ შენ გაგიკეთო, გავუკეთე ეხლავე ადამიანს თუ შეგიძლია ახლავე. აი ეს არის მომავლიდან გადმოიტანო საქმეები დღევანდელ დღეს, რაც კი შეიძლება და დღევანდელი დღე გაავსო ხვალიდელი დღით. ეს კარგია ძალიან, აქ და ამ წუთას ხვალიდელი დღით. კარგი, დიდი მადლობა შალვას ამ საინტერესო დამატებისათვის და სხვა შეკითხვები რამდენადაც ვიცით, ამრიკო არისო ხო სხვა მეტი არაფერი ისეთი შეკითხვები და ახლა შეგვიძლია წავიდეთ წინ. რა თქმა უნდა, ძალიან სწორი აზრი მოვისმინეთ ახლა შალვასგან, რომ აქ რო ვარ და ამ წამს რო ვარ და განვიცდი ამ წამიერობას, კარგი და რას ვაკეთებ ამ განცდაში, ხო? ანუ რაღაცას ხო ვაკეთებ. საერთოდ რასაც ეკჰარტ ტოლე ლაპარაკობს და ის რაც იგულისხმება აქ და ამჟამად ყოფნაში, ეს არის რეალურად გზა ღმერთთან კავშირის მოსაპოვებლად. თუ მიჯაჭული ვართ რაღაცებს, წარსულებს და მომავალს, მაშინ ღმერთთან გზაც აღარ იხსნება რა, მიჯაჭულობების მოხსნა უნდა და აი მიჯაჭულობების მოხსნა აი ამ განცდით შეიძლება აქ და ამ წამს ყოფნა. თუ ეს განცდა გვაქვს მართლაც იმ დონეზე, რა დონეზეც ამას საკრალური ფილოსოფია და თვითონ ეკჰარტ ტოლეც ლაპარაკობს, მაშინ ეს განცდა თუ კიდე დაგვეუფლა, მაშინ წარსულზე ფიქრი აღარც გვჭირდება რა, ისე სიმართლე რო ვთქვათ რა. თუ აი ამ განცდაში მთლიანად ვართ, მაშინ არ ამგონია რომ იქ რაღაცაზე უნდა კიდევ ფიქრობდეთ, ან წარსულზე ან მომავალზე. ხოლო სანამ ეს მდგომარეობა ბოლომდე არა გვაქვს, ნუ მაინც ვფიქრობთ და ჯობია ვიფიქროთ ამ მომავალზე უკეთ თესი ისევე როგორც წარსულზე. კარგი, ახლა მე მინდა რომ ჩავრთო ჩვენი პრეზენტაცია, ჩვენი ლამაზი ბედნიერების ლაბორატორიის გაქვია მაგას შემდეგი თემა. ლოგო? აა, ლოგო. ხო, და არის შემდეგი თემა თქო, მაინტერესებს. შემდეგი თემა
საერთოდ არის თუ არა საჭირო და რას მოგვიტანს კეთილი საქმეების კეთება, თუ კი ჩვენ გადავწყვიტავთ რაღაცა სიკეთის გაკეთებას. Ну, საერთოდ დასაწყისშივე უნდა ითქვას, რომ სხვაზე ზრუნვისაკენ, კეთილი საქმის კეთებისკენ, სხვის მდგომარეობაში შესვლისკენ, ამას მოგვიწოდებს ჩვენი აღარის მის უკვე გავასწორეთ ამრიგო. უკვე გასწორეთ. ამისკენ მოგვიწოდებს ჩვენი რწმენაც, წმინდა წერილებიც, ანუ იზრუნეს ხვაზე, ამის წინაც საუბრობდით, ქრისტეს უმარლეს მცნებაზე, შენი მტერი გიყვარდესო, ანუ გიყვარდეს, რას ნიშნავს ეს? ეგ უნდა იზრუნო მტერზეც რა, ანუ იმას უნდა რაღაცა კეთილი საქმეებიც გაუკეთო. მოკლედ ამისკენ მოგვიწოდებს, მაგრამ რა თქმა უნდა ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს გამოგრჩება ხოლმე ხანდახან, გვავიწყდება ხოლმე ხანდახან, ვართ ესე ჩაფლული ყოველდღიურობაში და რა თქმა უნდა ბევრ კეთილ საქმეს ვაკეთებთ, ცხადია, ვაკეთებთ, მაგრამ ხანდახან ხდება ხოლმე, რომ ეს კეთილი საქმეები თითქოს ავტომატიზირებული არის და თითქოს ავტომატზე ვაკეთებთ ხოლმე ამ კეთილ საქმეებს, თქვათ, რაღაცა საუზმე მზადდება და ეს თითქოს ავტომატურად ხდება, ოჯახს ემსახურება დიასახლისი და ესეც რაღაცა თითქოს ავტომატიზირებული არის. ყოველ შემთხვევაში, ჩვენი დღევანდელი მიზანი არის გავაცნობიეროთ ჯერ საერთოდ, რას გვაძლევს კეთილი საქმეები ბედნიერების დონის ამაღლებისათვის, საჭირო არის თუ არა და შემდეგ ვიფიქროთ, როგორ ვაკეთოთ და რა კეთილი საქმეები კონკრეტულად აგვიმაღლებ და ბედნიერების დონეს. Ну, шалва кимеунеба психологиურ კვლევებზე არის ლაპარაკო, მაინც მინდა ვთქვა, რომ ექსპერიმენტებით არის დადასტურებული, რომ უფრო ბედნიერი ადამიანები უფრო ალტრუისტები არიან. რაც უფრო ბედნიერი ადამიანი, მით უფრო ალტრუისტია. ბედნიერი ადამიანი სხვას ეხმარება, ბედნიერი ადამიანი კეთილ საქმეებს მეტს აკეთებს. გაუბედურებული ადამიანი, გაღიზიანებული ადამიანი ნაკლებს ეხმარება სხვებს, ნაკლებ კეთილ საქმეებს აკეთებს. ამიტომ რაღაცნაირი კავშირი აშკარად არსებობს ბედნიერების დონესა და კეთილი საქმეების კეთებას შორის. და ნუ აი ფსიქოლოგების ჯგუფმა გადაწყვიტა, გაერკვია ისიც, რომ კეთილი საქმეების მიზანმიმართულად დაგეგმილად გაკეთება თუ აწევს ბედნიერების დონეს და რა თქმა უნდა მე მაგალითად სულაც არ გამიკვირდა და ზოგიერთ მკვლევარს არც ის არ გაუკვირდა, რომ სიკეთის კეთება რეალურად გვაბედნიერებს. ანუ თუ კეთილ საქმეს გავაკეთებთ, უფრო ბედნიერად განვიცდით თავს და თითქოს და პარადოქსულიც არის, რომ სხვას რო გაახარებ, მე შენც გიხარია. ეხლა შალიკო, შენ როგორა გაქვს ეგ გამოცდილი? სხვას რო გაახარებ, გიხარია ხოლმე შენ თვითონ? ძალიან ძალიან გიხარია. სწორედ ეგ მიხარია, რომ ვახარებ სხვას. იმიტომ რომ სხვა იცით რატომ მიხარია? მე აქედანაც რაღაცა რჩება ჩემი. რჩება, რა რჩება, ამაზე არ ვფიქრობ, მაგრამ რჩება. რჩება განვითარებული რაღაცა სული, განცდა, რომ ღმერთს ცოტათი მილიმეტრით მიუახლოვდი. რაღაც ესეთი განცდები რჩება მე და მიხარია ალბათ ამიტომ, იცი? იმიტომ რომ სადაც არ არის, ვინც იკეთებს აკეთებს და გასცემს კიდე უშურულად, ეგ არ ნიშნავს, რომ ყველაფერი დაკარგა და თვითონ აღარაფერი მოუვა. თვითონაც მოუვა ბევრი რამე და პირველი რიგში სულიერი სიმშვიდე. ამიტომ მიხარია მე ეს. პირველ რიგში სულიერი სიმშვიდე. აი ხა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი მინდა გავიხსენო ჩემთვის. რუსთაველის ვეფხისტყაოსანი არამხოლოდ დიდებული პოემა არის და არამხოლოდ განძი არის ქართველებისთვის, არამედ არის ფსიქოლოგიის ძალიან კარგი სახელმძღვანელოც და იქ არის ესეთი ფრაზა, რომელსაც სკოლის დროიდან გვასწავლიან და ყველა მზეპირად ვიცით, რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. Ну, იქ ნათქვამი იყო იმ საგანძურთან დაკავშირებით, რომელსაც გასცემ და თინათინი და ანუ
Ուրեմն ռուսաբլիս գմիրები ուսու գացեմաշի არიან. Ხო, գացեմաշի არიან, მაგრამ თვითონ ამ ფრაზას ეს კი იმის იმ რეალურ საგანძურთან მიმართებაში იყო ნათქვამი, მაგრამ ფსიქოლოგიური ღრმა აზრიც არის ამაში, რომ რასაც გასცემ, ის ისევე გიბრუნდება შენ, როგორც გასცემ და რასახითაც გასცემ, ანუ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით. Ну, სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, გასცემ სიკეთეს, გიბრუნდება სიკეთე, გასცემ ღვარძს, გიბრუნდება ღვარძლი, გასცემ კრიტიკას გიბრუნდება კრიტიკა. თან ეს გაცემა და დაბრუნება თითქმის აი რაღაცა მომენტალურადაც კი ხდება ხოლმე. აი სადაც გაეცი, იქვე გიბრუნდება. ამასვე უკავშირდება ფსიქოლოგიის ერთადერთი კანონი. ჩემი აზრით მეტი კანონი ფსიქოლოგიას საერთოდ არ ჭირდება არანაირი. რაც კი გინდა შენთვის, აი რაც ყველაზე საუკეთესო გინდა შენთვის, რომ გაგიკეთონ სხვა ადამიანებმა, აი სწორედ ეგ წადი და გაუკეთეს ხოლმე შენ თვითონ. ამის მეტი ფსიქოლოგიას მეტი კანონი არ ჭირდება. აი ეს კანონი თუ იქნება ფსიქოლოგიაში ბოლომდე გააზრებული და ბოლომდე გასიგრძეგანებული, მე მგონი ამითი საერთოდ მთავრდება ნებისმიერი კვლევა ფსიქოლოგიაში, ამითი იხსნება ნებისმიერი პრობლემები კაცობრიობის, თუ კი ეს კანონი გახდება ცხოვრების პრინციპი ადამიანების უმეტესობისთვის. მაინც ხა როცა არ მინდა რომ მაკრიტიკონ, ავიღებ და არ გავაკრიტიკებ სხვას, ხოლო თუ მესმის ეს კანონი, ნებისმიერი ჩემი პირიდან ამოსული კრიტიკა ეს ნიშნავს, რომ ეს აუცილებლად უკან დამიბრუნდება. ნებისმიერი ჩემი პირიდან ამოსული ვიღაცის ლანძღვა ეს ნიშნავს, რომ მე მიბრუნდება უკან. ამიტომ აი ეს კანონი, რასაც გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია, სწორედაც რომ დღევანდელ ჩვენს თემას ძალიან პირდაპირ უკავშირდება. ჩვენ გვინდა დღეს ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია და შეგვიძლია თუ არა გავცეთ სიკეთე, რასახით შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, რა ფორმა შეგვიძლია მოვიფიქროთ ამისათვის. კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ვაკეთებთ სიკეთეებს. რა თქმა უნდა, ამაზე არ თითოეული ჩვენთაგანი ხანდახან მარტო ამ სიკეთეების კეთების პროცესში ვართ, მაგრამ აი ეს რაღაცა სხვანაირი საშუალებებიც გვინდა მოუძებნოთ იმისთვის, რომ ბედნიერება ავიმაღლოთ. აი ეხლა დაიწერა ბუმერანგის პრინციპიაო, ზუსტადაც რომ აი ბუმერანგია, რა ბუმერანგსაც გავისვრით, იგივე თავში ხვდება უკან. ხო და თუ ვისვრით ბუმერანგს იკეთისა, მაშინ ნაკლებად მოხვდება, ამ პირიქით მოხვდება უფრო სასიამოვნოდ. ეხლა სანამ გავაგრძელებდე ამ საუბარს, მინდა რომ ერთად ჩვენ მოусმინოთ ჩვენს ერთ ახლო მეგობარს, ბატონ მიხეილს, რომელიც აქ იყო ჩამოსული ამ ზაფხულს ჩვენთან, როცა ჩვენ ორდღიანი გვქონდა ბედნიერების ლაბორატორიის ორდღიანი პროგრამა გვქონდა აქ ბუშეთში. ეხლაც ძალიან გახარებული და ბედნიერები ვიქნებოდით. მე შალვაც თამრიკოც რომ ამ საუბარსაც ჩვენ ვაკეთებდეთ ჩვენ დარბაზში და აქ ვისხდეთ ყველანი ერთად შეკრეფილები, მაგრამ იმედს ვიტოვებთ რომ ეს ადრე თუ გვიან რა თქმა უნდა მაინც მოხდება. მაშინ ეს ხდებოდა. მიშა იყო ჩვენთან ჩამოსული, გამოიჩინა ძალიან დიდი ინტერესი ფსიქოლოგიის მიმართ, ისედაც ჰქონდა ინტერესი და ახლა ჩაუღმა და უფრო ამ ბედნიერების ფსიქოლოგიას და უკვე 2-3 თვეა რაღაცას ცდილობს რა ამ ბედნიერების. მაშინ ადრეს კი აკეთებდა, მაგრამ ახლა უფრო სტრუქტურირებულად. დღეს დაურეკე მიშას, ვუთხარი რომ მოდი ჩავიწეროთ პატარა საუბარი თქო აი ჩვენი იმ ადამიან სმენელებისთვის, რომლებიც ახლა არიან ბედნიერების ლაბორატორიაში ჩართულები და მოდი ახლა ერთად ვნახოთ ეს საუბარი, რაღაც 1-5 თუ 7 წუთი საუბრობდით და მე მგონი ძალიან საინტერესო იქნება ჩვენთვის, იმიტომ რომ როგორც უფრო გამოცდილი ესე ვთქვათ ექსპერტი ბედნიერების, ხა აი მოვისმინოთ ამ მიშასთან საუბარი. მიშო, მოკლედ ჩვენ გაიარე ბედნიერების ლაბორატორია ბუშეთში. აქ იყავი თელი 3-4 ხო თუ რამდენიმე დღე გრძელდებოდა. შაბათკვირა იყო ჩვენი ბედნიერების ლაბორატორიის ცოცხალი შეხვედრები აქ ბუშეთში. ახლა იგივე პროგრამას გავდივართ უფრო ღრმად ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, ოღონდ სამწუხაროდ ონლაინ, მთელი ის ჯგუფი რომელიც შემოგვიერთდა სამწუხაროდ ბუშეთში ვერ დავპატიჟეთ, იმიტომ რომ ნუ მთელი მიზეზების გამო და ამიტომ ასე ონლაინ ვახორციელებთ. ეხლა დღეს გვაქვს ესეთი თემა, ის ეხება კეთილი საქმეების კეთებას. ჯერ ერთი მინდა კითხო ეს დავალებები, რომლებიც აქ ერთმანეთს დაუწესეთ, უბრალოდ ყველამ თავისთავისთვის დაიწესა ეს დავალებები.
ამ დავალებას. ეს დავალება გახსოვს კეთილი საქმეების გაკეთება. ნაწილობრივ მახსოვს ზუსტად იმ დროს, როცა გავდიოდი, ერთ დღეს იყო, პირველ დღეს იყო მგონი და ვინიშნავდით უშუალოდ რა კეთილი საქმე გაგვიკეთებია ჩვენი ეს და რისი გაკეთება მინდა. და ამას მე ვცდილობდით რომ გადმოგვეცა ეს ფურცელზე და შეგვეხედა მე სრულიად სხვა ფორმით. კარგი და დავალება ასევე გულისხმობდა რომ შენ თვითონ გაგეკეთებინა კეთილი საქმე. რამე გააკეთე იმის მერე კეთილი საქმე მოულოდნელი? კი, არაერთი. არაერთი. ისეთი რაც არც ეწერა მაგალითად იმ ფურცელში მოულოდნელი რაც იყო და ვთვლი რომ შეიძლება ჩამეთვალოს კეთილ საქმეში. აჰა. მაგალითად ერთი ნიმუში შეიძლება მოიყვანო შენი კეთილი საქმის, რომელიც ნუ ესე გახსოვს რა. უშუალოდ როდესაც ცდილობ რომ ადამიანს ასიამოვნო ეს ჩემთვის არის ეს კეთილი საქმის გაკეთება და ამ ფორმით ცდილობ ხოლმე რომ ზოგადად კეთილი საქმე გავაკეთო, მაგრამ ეს ინდივიდუალურია. ჩემთვის მაგალითად სიკეთის განხორციელება არ ნიშნავს იმას, რომ ამ ადამიანს უნდა აგრძნობინო ეს, ანუ ისე უნდა გაკეთდეს სიკეთე, რომ რაც შეიძლება ნაკლებად იგრძნოს იმ ადამიანმა, რომ შენ ანუ ვალდებული არ იყოს მე შენს მიმართ, რომ რაღაც მე შენთან ვალში ვარ და აქედან გამომდინარე უხერხო მდგომარეობაში არ უნდა ჩააყენო ის ადამიანი. ამ შემთხვევაში თვლი რომ ეს ითვლება როგორც კეთილ საქმედ. ცხადია ხო, ეს კეთილი საქმის გაკეთება არ გულისხმობს რომ საერთოდ გაიგოს ვისაც უკეთებ იმან ვისაიდან არის წყარო, ანუ ვისგან არის ეს მომხდარი. კარგი და ერთი ეს მითხარი, აი მთლიანობაში რაც გავიარეთ ეს ჩვენი ვარჯიშები აქ ბედნიერების ლაბორატორიაში, დაეთყო შენი ბედნიერების დონე ეს? როგორც ესე ვთქვათ, ერთიანად ბედნიერების დონეს არ ეტყობა, იმიტომ რომ ამას ჭირდება ინტენსიური მუშაობა. ანუ იქ, როდესაც მე გამოცადე ეს სემინარი თქვენთან ერთად, თელ გუნდთან ერთად, რა თქმა უნდა, იმ მომენტში ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ჩემზე, ჩემ ცნობიერებაზე, ჩემი ფიქრების მისვლა-მოსვლაზე და ჰარმონიაზე, ასე ვთქვათ. და ეს გამოყვა. ასევე ძალიან მეხმარებოდა მაგალითად თქვენი ციგნები, რომელსაც ვკითხულობ დღემდე და მოგზაურობ ამ ციგნებით, იმიტომ რომ არის იქ რაღაც გარკვეული ინფორმაცია, რომელიც მნიშვნელოვან თვლით საკუთარ თავში ჩემ ცხოვრებაში მნიშვნელოვან ეტაპად და მაგალითი არის ეს ჩემთვის. თუმცა როგორც მაგალითად ავიღოთ ერთი კარგი ვარჯიშით ფიზიკურად ჯანმრთელი ვერ იქნები და ამას ჭირდება ყოველდღიური ცოტა ვარჯიში, ზუსტად იგივე არის ამ შემთხვევაშიც. შენ სულს, შენს სხეულს ჭირდება ყოველდღიური მცირეოდენით ერთი და იგივე დოზით ჭყალებში მოწამვლა ამ ბედნიერებით და ამ შემთხვევაში მე სულ გრძნობ თავს ბედნიერად. ბედნიერებით მოწამლა ეს კარგი ნათქვამი იყო, ჯობია ბედნიერების ნექტარის დალევა ვიდრე მოწამლა, თორე ისე რა თქმა უნდა სწორი ხარ, ხო, ეს ვირუსი ვითაც არის, რომ გადაედება ხოლმე და სწორედ კეთილი საქმეების კეთებაც ვირუსი ვით არის და ესე გადადის, ერთი გაკეთებული საქმე მერე იწევს მეორეს, მესამეს, მეოთხეს და ესეთნაირად ვრცელდება. ეხლა მაშინ ბოლოში რას ურჩევდი შენ იმ კარგ ადამიანებს, რომლებიც ახლა გვიყურებენ და ეს არაერთი რამდენიმე ასეული ადამიანი არის, რომელიც უყურებს, ზოგიერთი მათგანი ცდილობს რომ დავალებები დაივალოს და გააკეთოს, ზოგიერთი უბრალოდ უსმენს ალბათ, აი რას ურჩევდი ყველას ერთად? ალბათ
იმას სურჩევდი, რასაც საკუთარ თავს ურჩევ ხოლმე ყოველთვის, როდესაც რთულ სიტუაციაში ვარ ხოლმე და ვხედავ საკუთარ თავს გამოვალ მდგომარეობაში, ვცდილობ ხოლმე, რომ ის კონკრეტული სიტუაცია, ის კონკრეტული მდგომარეობა გავყინო, გავაჩერო და ასე ვთქვათ, უფრო ფართო რაკურსით შევხედო ამა თუ იმ პრობლემას, რასაც მე ვეძახი, რომ პრობლემა არის და ძალიან ხშირ შემთხვევაში, თითქმის ყოველთვის ისე ხდება, რომ სრულიად უმნიშვნელო ხდება მე ეს პრობლემის მნიშვნელობა და ფასი ეკარგება, ანუ ძალას კარგავს მას მე რაც მე უყურებ ამას უფრო ფართო ხედით და ასე ვთქვათ, ამას ვეძახი ზუმ აუტს, როდესაც სრულიად სხვა რაკურსიდან უყურებ ამ ჩემივე შექმნილ, ჩემივე ცხოვრებაში შექმნილ ამ საკითხს, ამ პრობლემას და ეს მეხმარება მე, იმიტომ რომ ყოველთვის გვიწევს ხოლმე რაღაცა დეტალებში ჩაძრომა, რაღაც მნიშვნელოვანი საქმეების გაკეთება ყოველდღიურად, როცა ეს რუტინული არის მით უმეტეს და ხშირ შემთხვევაში ვკარგავთ ხოლმე თავარ არს, კარგავთ მნიშვნელობას, რისთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს, კარგავთ ფუძეს ვეღარ ხედავთ მერე და შესაბამისად გვიწევს ხოლმე, რომ გავაჩეროთ ეს ყველაფერი ხანდახან, როცა თუ ართ გამოვალ მდგომარეობაში და შევხედოთ უფრო ფართო ხედით და მე ეს პირადად მეხმარება ხოლმე და ურჩევ ამასაც სხვასაც იგივენაირად ცადოს, როგორც მინიმუმ ცადოს, რომ იქნებ გამოვიდეს. კარგი მიშიკო, ძალიან დიდი მადლობა. აი, უღრმესი მადლობა მიშას ეგეთი საინტერესო საუბრისათვის. ძალიან საინტერესო ადამიანია თვითონ. ესეთი, რომელსაც სულ შინაგანი მიდრეკილება აქვს განვითარებისკენ, ნუ იმედი აქვს, მაქვს, მე დაუმეგობრდებით მიშას კიდევ ცალკე პირადადაც. ეხა მინდა შალვას მივმართო შეკითხვით, სანამ გადავალთ იმაზე, თუ რას იწევს სიკეთის გაკეთება ფსიქოლოგიური თვალსაზრისით. შალიკო, რას ფიქრობ, რას იწევს სიკეთის გაკეთება? საერთოდ სიკეთის იმედით არის ქვეყანას შექმნილი და მისივე იმედით ვითარდება ყველაფერი. ამბობენ, რომ სამყაროს კანონად უდევს ევოლუცია. და ევოლუცია რა არის? რაღაც აღმავლობა, აღმავლობა და ამ აღმავლობას უნდა სამი რამე: სიკეთე, სიყვარული და სილამაზე. ხო? ეხლა მე ჩემი გამოცდილებით რა შემიძლია, ასე ვთქვათ, რითი შემიძლია მივმართო ჩვენ ძალიან სასურველ და მართლა კეთილშობილ ადამიანებს. აი რითი ჯერფასებო. რითი დავიწყოთ სიკეთის ქმნა ჩემი გამოცდილებიდან? პირდაპირში უნდა ვაჩუქოთ ადამიანებს ჩვენი თავი. ჩვენი თავი, იმიტომ რომ სიკეთე ხო გაჩუქებასაც ნიშნავს, რაღაც სიკეთე გაუკეთო, რაღაცაში მიეხმარო, შეეშველო და ამოდროს რაღაცა მიუძღვნა კიდევ. ყველაზე დიდი ძღვნა ეს ჩვენ თვითონა ვართ ადამიანისთვის. მაგრამ როგორები ვართ ჩვენ, აი მაშინ გვიქნებით საჩუქარი ცხოვრებისთვის თუ არ ვიქნებით. არა, როგორ უნდა ვიყოთ ჩვენ? ერთი მომთმენი, გულისხმიერი, გამგები, თანამგრძნობი, გულშემატკივარი. წარმოგიდგენიათ, რომ გვერდით ასეთი მეზობელი ყავდეს, ასეთი მეგობარი ყავს, ხომ ასეთი ნათესავი ყავს, ანდა გამლელიც ასეთი არის. არა, რომელიც გიიგებს შენ, ანდა შენ შეგიძლია გაუგო მას, ისე იგი რამდენი კარგი რამ მოხდებოდა ჩვენ ცხოვრებაში. ხანდახან წარმოვიდგენ ხოლმე, რომ რუსავის პროსპექტზე მიყვარდა სიარული, აი ჩავიარე და ჩამიარა გვერდით ერთმა კეთილშობილმა, მეორე კეთილშობილმა, სულ კეთილშობილებით არის სავსე რუსავის პროსპექტი, ვაიმე როგორ იქნებოდა იქ ცხოვრება. ხო? აი ეს ერთი, თვითონ იყოთ ადამიანებისთვის საჩუქარი ჩვენი კარგი ხასიათით და ეს იქნება მათთვის დიდი სიკეთის ქმნა. მეორე, ვაკეთოთ სიკეთე არავინმეს დასანახად, არამედ იმიტომ რომ სიკეთე უნდა ვაკეთოთ, სხვა გამოსავალი არ გვაქვს. თუ ერთი ვინმე დამნახავია ჩვენი სიკეთისა, ეს ღმერთია მარტო, იმან დაინახოს. არა, არც იმას თქო დაინახოს ჩემი სიკეთე, ის დაინახავს, თუ რამ საჭიროა ჩვენგან დასანახავად. ხო? მე კი ვაკეთებ სიკეთეს, არ ვუყურებ ამას რა შედეგი მოხდება. ქმენი სიკეთე და მოხდეს რაც მოხდესო. იტყვიან ხოლმე, არა, მას ვაკეთოთ სიკეთე და ჩავიაროთ გვერდით კარგი ქენი, ქვას დადები, გაიარე, წინ დაგხვდებაო, არა?
ერთი რაღაცა ამბავი კიდევ. Am randomizat sinat, rusa cerți că ați gardați ceva, zălian cunoabili, tu cânti sâț. Huda gazeți, gamocanda, sia. Turme este, tavi cignași, icerda, visra gaucata, visra amdeni pulimisa, vis pasporti așomnina, vin muarcina, vin universitate gaucata, e sum. Teni sia ce amuțe nicuna, da, gamocanda, de gazeți rom, ai și gândit rogui, ca ți gai ca ți uiso. Тут кое-что гавте, чтобы цигнаги, румечец, изер, чё сикетепс, тут кое-что тили арахарт. А мне говорят, из-за цари кое-что кетили. Если кое-что, а ты мог варить адамьяни, вид сикетес кмис, и вид сикетепс. Да дай вид сикетепс, ты кое-что сикете. Ту гаухсе не мере сикетре, бороти хар, тут самуаку дыре, бороти хар. Мехошен гагсос, рагаги кете да мехошен за меймисту самдейнаму кенда. Вид сам ебс лапарагус. Иман сикетези ари лапарагус. Арча удени е сикете имашеме, каморченис гамо, а кетеб да сикетеса, ра. Маграм меорем харек самас. Тушен вигацам, ай пацац кинте на сикете гаги кета, ай чай цере. Имто римас гадах да унда. Исунда гада ухаду, ан масве, ан вилмес хвас. Деди сикете, виз гада ухаду чуен. Дедас, вегармуа суректор, сикете ви да убурнут. Уна халз да убурну ек сикете. Шилсуна да убурну ек сикете. Хоам, маш, туинмем сикете гаги гетам, цицкнацки. Арга ушва, ардайу ицором, валат ардакши сиса. Тори валат дарчен ли сикете, цодва. Да, ам цодас, ну да идеп, чему джирпасо, туиртата. Хоам, Идеверти сикети скмајцет, ханда ханај вар, магалта таги чемтис бушеч. Минда сикети окна да раукна, кажу, ага, паја там хавза тамру конкурс. Меди хал ки акегла, агер визго ако ухмари бачуна, имат ки веси короли, маграм, ткоја ругор гаи гето те сикете. Та вакете, ткоја мцет, зичи ругор, пикроп ткоја Пикроп. Минда ру адаме, зако, рамде и сантас давате бухолме, ертисната ли асетия, кое сикете мијаци упало. Да ме викам схопли ам сикетиса. Тамас дауде поме. Цармо сахвши кмени сикете, чему джирпасебо. Цармо сахваши, гамигет, ту рагаца арге херхебат, вер гамогивдат, вер ахудебидат, суангвари. Цармо идгинет, витом има сикете сукетебт, да ай витом из ткуэц цинаши арис. Цармо сахули, пикрепши, гуши шекмнили сикете. Ну, Дасасур лисими да гитарату, сахари баши арис наткуами, шуенери Павлес цереши. Виарот, рогорц синатли садамиян дебмау. Виарот куэпаназе, рогорц синатли садамиян дебмау. Марта амас ражоби айцит. Виарот. Шуэнс патара утахэпши яцки, куча аши, хуэлган садаски варт. Рогорц синатли садамиян дебмау. Кэти шоби леби, сикэтис ган сахари бебмау. Ваиме рогору да чуен спатара кој канас, а сети муарули адамијане би да. А и чуен бедни ребис лаборатори сму шега би лаборанте би. Чуен ма ицу јуко теге теби. Ту сухас арунда. Беорсу да ратко ма играм. Чуен јуко дам сакмеши ерте ди гамочен дила натели арсебани. Амаз ги сурев тку елас. Ძალიან დიდი მადლობა შალვას. Ახლა მინდა დაუბრუნდე ისევ ჩვენს პრეზენტაციას და ჩვენ გადავიდეთ უშუალოდ იმ დავალებაზე თუ რაც გვაქვს დღეს, მაგრამ სანამ გადავალთ ამ დავალებაზე, ესე იგი კეთილი საქმეები, რას გვიქადის, კარგი გაგებით რო ვთქვა, ანუ რა გველოდება ფსიქოლოგიური თვალსაზრისით თუ რაღაცა კეთილ საქმეებს ვაკეთებთ. ეს ახლა ძალიან შემოკლებულად ისევ დაფუძნებული არის მთელ რიგ ფსიქოლოგიურ კვლევებზე. პირველ რიგში კეთილი საქმე აუმჯობესებს მეგობრულ ატმოსფეროს ჩვენს გარშემო. Მეგობრულ ატმოსფეროს აუმჯობესებს არა მხოლოდ იმითი, რომ ვის მეგობრის მიმართ გავაკეთეთ რაღაცა კარგი საქმე, არამედ ზოგადად აუმჯობესებს უფრო კარგი მეგობრული ატმოსფერო მყარდება და ურთიერთობები თავისუფლ უმჯობესდება. Გარდა ამისა, კეთილ საქმეს აქვს ფსიქოთერაპიული დანიშნულებაც. Კეთილი საქმის გაკეთების შემთხვევაში ადამიანი თავისუფლდება
თუ რამე დანაშაულის გრძნობა გააჩნია, რაღაცა შფოთები თუ აქვს, ან დისკომფორტს თუ განიცდის ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, აი კეთილი საქმე არის როგორც წამალი. ანუ ფსიქოლოგთან წასვლამდე იმისთვის, რომ რაღაცა ნეუროზი თუ გვაქვს შემთხვევით, მერქმა დაგვიფაროს, მოვირჩინოთ ფსიქოლოგიური პრობლემა შინაგანი, მოდი ჯერ ერთი ორი კარგი კეთილი საქმე ჩავიდინოთ და შევხედოთ, იქნება აგვიმაღლდეს კიდევაც საკუთარი თავის შეფასება, იმიტომ რომ ერთ-ერთი შედეგი კეთილი საქმეებისა ასევე არის თვით შეფასების ამაღლებაც. ეს სამი შედეგი კეთილი საქმეებისა სამივე არის საფუძველი ბედნიერების ზოგადი დონის ამაღლებისა. ანუ კეთილი საქმეებით ჩვენ შეგნებულად შეგვიძლია ავიმაღლოთ შინაგანი ბედნიერების დონე, ზუსტად რის გაკეთებასაც ვაპირებ. და ბოლო, კეთილ საქმეს აქვს რაღაცა ვირუსული ხასიათი. კეთილ ვირუსული ხასიათი გადამდებია. ერთი გაკეთებული კეთილი საქმე იწვევს შემდეგ კეთილ საქმეების ჯაჭვს. ანუ ერთს გაუკეთებ, იმასაც უნდა რომ გაუკეთოს ვიღაცას, იმასაც უნდა რომ გაუკეთოს ვიღაცას, და ეს ძალიან ბევრს ფსიქოლოგსაც, მწერალსაც, მკვლევარსაც, უბრალოდ დაკვირვებულ ადამიანს შენიშნული აქვს ეს, რომ კეთილი საქმის გაკეთება არის გადამდები და ერთი გაკეთებული კეთილი საქმე იწვევს მეორეს, მესამეს, მეოთხეს. ამიტომ ჩვენი გაკეთებული რაღაცა კეთილი საქმე უნდა ვიცოდეთ, რომ გამოიწვევს კიდევ მთელ რიგ კეთილი საქმეებისას. კარგი, ახლა მოდი გადავიდეთ უშუალოდ დავალებაზე და რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ რაღაცა ეფექტი ვიგრძნოთ ჩვენი კეთილი საქმეებისგან, რომლებსაც რა თქმა უნდა ისედაც ვაკეთებთ, მაგრამ ნუ მინდა რომ გადავშალოთ ჩვენი უბის ციგნაკები. ნუ არა, ეხლა მე დავჯდეთ და წყნარად გადავშალოთ და აი რა უნდა გავაკეთოთ. ამას ვაპირებ, რომ გავაკეთო მე, ამასვე ალბათ გააკეთებს თამრიკო, შალიკოც ალბათ იგივეს შეეცდება. გვინდა რომ ავირჩიოთ კვირის ერთი დღე და ამ კვირის ერთ დღეს, ორშაბათობით თუ ოთხშაბათობით თუ რაღაცა დღეს, რეგულარულად ყოველ ამ კვირის დღეს დავგეგმავთ და გავაკეთებთ ერთ დიდ კეთილ საქმეს. ანუ ისედაც რასაც ვაკეთებთ სიკეთეებს, ვაგრძელებთ და ვაკეთებთ ამ სიკეთეებს, მაგრამ რომელიღაცა კვირის ერთ დღეს შეგნებულად ავარჩევ იმისთვის, რომ ვიცოდე, აი გავა ეხა სამი დღე, დადგება შაბათი, თუ ჩემთვის შაბათი არის ეს დღე, და შაბათს მე მაქვს გასაკეთებელი რაღაცა კარგი დიდი კეთილი საქმე, რომელსაც ნუ აი წავალ დავგეგმავ წინასწარ, წავალ შაბათს ამ კეთილ საქმეს გავაკეთებ. ჯობია რომ ეს იყოს კვირაში, ნუ ერთი დღე, მეტი ნამდვილად არ არის საჭირო, ესა ეს ყოველდღიური დაგეგმვაც არ არის საჭირო რა, ეს კვირაში ერთი ცალი კეთილი საქმე უკვე ძალიან კარგ შედეგს მომიტანს, მე მგონი. მე ყოველ შემთხვევაში აქამდე მოქონდა და ახლაც ალბათ იგივე იქნება ჩემთვის და ვინც მოიმწადინებს იმათთვისაც. ეხლა როგორი უნდა იყოს ეს კეთილი საქმე, რომელსაც გეგმავ? ეს ყველაზე რთული მომენტი არის. და რაღაცა შემოქმედებას მოითხოვს რა. ეს აუცილებლად უნდა იყოს ორიგინალური კეთილი საქმე, არა ის, რასაც ყოველდღე ვაკეთებთ. ეხლა თამრიკო ყოველდღე გვიმზადებს სადილს, საუზმეს გვიმზადებს, ხილს დაგვიჭრის ხოლმე, ძალიან დიდი კეთილი საქმე არის ჩემი გადმოსახედიდან, მაგრამ იმ დღეს, როცა თამრიკო არჩევს რაღაცის გაკეთებას, ეს არ ითვლება. ანუ ის ყოველდღიური კეთილი საქმეები, რასაც ვაკეთებთ, ამაში არ შედის, არ ითვლება და ეს უნდა იყოს სხვა, ამის ზემოთ გაკეთებული და ორიგინალური, თან ორიგინალური, ანუ ისეთი, რაც არ გაგვიკეთებია. ეხლა როგორ უნდა დავგეგმოთ აი ეს ორიგინალობა? როგორ გამოვიჩინოთ შემოქმედება და აი აქ არის გარკვეული ინსტრუქციები ამისი. პირველ რიგში, კეთილი საქმისათვის ფინანსები არ არის აუცილებელი. ანუ ეს არ არის, რომ აუცილებლად ფული უნდა დაგვიჯდეს და რაღაცაში უნდა ფული დავხარჯოთ რა. არც თუ ფულიც უნდა დავხარჯოთ, ეს შეიძლება იყოს წვრილმანი ფული. შეგვიძლია ჩვენ კეთილი საქმე გავაკეთოთ ჩვენი დროის დათმობით. ანუ ვიღაცას ვუთმობთ რაღაცა დროს, ანუ რაღაცას ვაკეთებთ ჩვენი დროის ხარჯზე, რაღაცას უკეთებთ კეთილ საქმეს, ვინმეს. ასეთი ძველი იგავი არის თქმულება, რომ
ერთხელ სადღაცა შტორმმა, ზღვის შტორმმა გამორიყა უამრავი ზღვის ვარსკვლავა. აი ზღვის ვარსკვლავები ლამაზი ესეთი არსებები არიან ზღვაში და ნუ მოკლედ ზღვამ გადმოისროლა და იმის მერე ეგრევე ამოვიდა მზე და ახლა ეს ზღვის ვარსკვლავები იღუპებიან რა სანაპიროზე. ჩამოიარა პატარა ბიჭმა, რომელმაც დაიწყო ამ ზღვის ვარსკვლავების გადაყრა რა, იღებდა და აგდებდა, იღებდა და აგდებდა, იღებდა წყალში, ხო, რომ გადარჩენილიყვნენ რა, წყალში აბრუნებდა რომ გადარჩენილიყვნენ. ხო, აბა უფრო ხმელეთისკენ კი არ ყრიდა პირკი, წყალში ყრიდა. ყრიდა, ყრიდა ასე ეს ბავშვი ამ ზღვის ვარსკვლავებს და ჩამოიარა ვიღაცა დიდმა და ეუბნება რომ ეხლა შენ ვერაფერს ვერ შეცვლიო რა, შეხედე, გახედე რა, მთელი მილიონობით ეს ზღვის ვარსკვლავებით არის მოფენილი ისაო რა, მთელი სანაპირო და არაფრის შეცვლა არ შეგიძლია და ტყილა ირჯებიო. ამბიც კიდე ღელში ეს ზღვის ვარსკვლავა ეკავა და ეუბნება, იცი რაო, აი ამ ზღვის ვარსკვლავისთვის ნამდვილად ყველაფერს შეუცვლიო და მოისროლა. ანუ კეთილი საქმე არ არის აუცილებლად რაღაცის გაღება რა, ეს და არ არის აუცილებლად მსოფლიო მასშტაბის, რომ აი ახლა გადავარჩინე ვიღაცა მსოფლიო ჩემი კეთილი საქმე. ეს შეიძლება იყოს ერთი ზღვის ვარსკვლავის გადაგდება, რომლისთვისაც ნამდვილად ყველაფერი იცვლება ამ შემთხვევაში. ამიტომ ეს შეიძლება იყოს დათმობილი დრო, შეიძლება იყოს ყურადღება, კეთილი საქმე შეიძლება იყოს შვილის მოსმენა უბრალოდ, აი დავგეგმოთ და დავჯდეთ და მოусმინოთ ჩვენ შვილს ერთხელ რა, აი დავჯდეთ და მოусმინოთ, ეს მე მგონი ძალიან კეთილი საქმე არის, იმიტომ რომ მოსმენა საკმაოდ რთული არის და არადა ბევრი კარგი რამე მოაქვს. მეორე მეორე ფაქტორი, რომელიც დაგვეხმარება ორიგინალური კეთილი საქმის გაკეთებაში, არის ის, რომ უნდა გავაკვიროთ ჩვენი კეთილი საქმით ვინმე. აი მოსმენით ნამდვილად გავაკვიროთ, განსაკუთრებით ჩვენს მოზარდ ბავშვებს. თუ მოზარდ ბავშვს დავჯდებით და მოუსმენთ, ნამდვილად გასაკვირი იქნება. ცოლებს ძალიან მაგრად შეუძლიათ გააკვირონ თავისი ქმრები, თუ უცებ აიღებენ და მოუსმენენ, ყურადღებით, გულით მოუსმენენ, აი ბოლომდე რაო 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 არაფერი რა გინდა თქვი თუ რა გინდა თქვი არა თამრიკო უკვე ჩაიფიქრა ჩაიფიქრა რომ მე მომისმინო ნუ თამრიკო ისედაც მისმენს ხოლმე მე არ ეს თამრიკო თვითონ არჩევ მე თამრიკოს არაფერს არ ვავალე და საერთოდ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რასაც ყოველი ჩვენი საუბრისას და ეს საუბრები ლექცია არ არის ჩათვალით რომ მე ჩემთავს ველაპარაკები აგერ შალიკოს და თამრიკოს არავის არაფერს არ ვავალებ არავის გასაგონად არაფერს არ ვიძახი მხოლოდ და მხოლოდ ჩემთავს ვავალებ და ჩემ გასაგონად ვიძახი ესე რომ მე მოусმენ ვინმეს და პირველ რიგში რა თქმა უნდა თამრიკოს მოусმენ დიდი ყურადღებით ანუ შეიძლება მოსმენა იყოს ეს ვიღაცის, მაგრამ ეს მთავარია რომ გაუკვირდეს რა, ანუ თუ უკვირს ვიღაცას რა, ეს უკვე რაღაცა კარგი არის. ახლა მესამე კარგი პარამეტრი არის კეთილი საქმის გაკეთების, რომ გავაკეთოთ ისეთი კეთილი საქმე, რომელიც გვიჭირს რომ გავაკეთოთ რა, აი მაგალითად ვერ არ შეგვიძლია რა, რომ რაღაცა აქამდე არ შეგვეძლო გაგვეკეთებინა, მაგრამ აი თავს ზემოთ დავგეგმოთ და გადავახდეთ ჩვენ თავს და ავიღოთ მაინც გავაკეთოთ ის, რაც აქამდე არ შეგვიძლია. ნუ მაგალითად დედამთილს წავიდეთ და მოვეფეროთ სიტყვაზე ვთქვათ რა, აი შეიძლება კეთილ საქმე, ნუ შეიძლება ზოგიერთისთვის ეს ძნელი იყოს გასაკეთებლად, მაგრამ ნუ აი თუ ვთქვათ ეს ძნელია, ვიზეც გაბრაზებული. ან მაგალითად წავიდეთ და ვიზეც გაბრაზებული ვართ, როგორ თქვით ამრიკო აბა ერთხელაც, ვიზეც გაბრაზებული ხარ, იმას გაუკეთოს სიკეთე. ხო, გაუკეთოთ სიკეთე, ვიზეც გაბრაზებული ვართ, ვიზეც გაღიზიანებული ვართ, ვიზეც რაღაცა წენა გაგვაჩნია, აი ზუსტად ავიღოთ და იმას გავუკეთოთ, რაც ძნელი გვეძნელება და გვგონია რომ ეგ საერთოდ შეუძლებელია და ვერ ანუ გვიჭირს რაღაცის გაკეთება. ასევე როცა რაღაცა კარგ საქმეს ვაკეთებ, ძალიან კარგი იქნება რომ წარმოვიდგინოთ ჩვენი თავი იმის ტყავში ჯერ, სანამ უნდა გავუკეთოთ რაღაცა, რომ წარმოვიდგინოთ ჩვენი თავი იმის ადგილას, რომ იმისი გრძნობები, იმის გრძნობებს მიუხვდეთ. ერთხელ რაღაცა საუბარზე ვიყავი და ერთ-ერთ ნუ რაღაც კონფერენციასავით იყო და ერთ-ერთმა გამომსვლელმა ესეთი ამბავი მოყვა,
რომ ბრმა იჯდაოდა, ნუ მათხოვრობდა რა, ქუჩაში ბრმა არის და შემოსავალი არა აქვს და ქუდი ედო და იმ ქუდში ვინც ჩაივლი და ჩაუყრიდა და ამას ედო წინ წარწერა, რომ ბრმა ვარ და თუ შეიძლება დამეხმარეთო რა და ჩაიარა ვიღაცა გამულელმა, ნუ შეხედა ამ წარწერას, ახლა არაფერი არ ჩაუგდო და რაღაცა შეუცვალა წარწერაში რა, მეორე მხრიდან სხვა რაღაცა დაწერა და წავიდა. საღამოს რო ჩამოიარა, ამან ხედავს მთელი შლიაპა გავსებული იყო უკვე ფულით. აქამდე კანტიკუნტად აძლევდნენ და ამ წარწერის მერე და ამათხოვარმა იგრძნო ეს რომ მოდიოდა რა და მოიცადე უთხრა რომ ესაო რა ქვია ფეხის ხმაზე იგრძნო რომ შე რო ჩაიარე უიმის მერე დაიწყო ხალხმა ფულის ჩაყრავ და რა დამიწერი აქაო რამე ტყვილი ხوار დაწერეო და ესე უნდა არა არაფერი ტყვილი არ დამწერე იგივე დავწერეო ოღონდ სხვა კუთხით შევხედე შენი თავი ვიგრძენიო და იმიქიდან გამომდინარე დავწერეო და შეუცვლია ესეთი წარწერა რომ ამას ეწერა ბრმა ვარ დამეხმარეთო და ამან კიდე დავწერა რომ ეხლა გაზაფხულია რომელსაც მე ვერ ვხედავ სამწუხაროდო რა ანუ აი შეცვალა წარწერა და როგორც კი შევიდა სხვის მდგომარეობაში აი იმ თვალთახედვის კუთხიდან დაინახა და ალბათ ეს უფრო ღირებული კეთილი საქმე იყო ვიდრე ვთქვათ იქ რაღაცა ფული რომ ჩაეგდო ადამიანისათვის. ანუ აი ეს შევეცადოთ რომ ვიგრძნოთ სხვა ადამიანი და რა ესიამოვნება, რა გაეხარდება. და ასევე ძალიან სასურველი არის რომ რასაც ჩალიკო გვეუბნებოდა რომ ამ კეთილი საქმის შესახებ ჯობია საერთოდ ვერავინაც ვერ გაიგოს, თუ ესეც მოვიფიქრებთ რომ ვერავინ ვერ გაიგოს და თუ კიდევ რამე სანაცვლოს ველოდებით თლათ ხას უსვავთ ალბათ იმ ჩვენ კეთილ საქმეს რომ თუ ახლა გულში გვაქვს რომ მე ამას გავუკეთებ და მე ხო ის საპასუხოთ ამას გამიკეთებს, ნუ მაშინ ეგ არ ითვლება რა კეთილ საქმეებში, მე მგონი ამას ახსნა განმარტებები სულაც არ ჭირდება. ეს აუცილებლად უანგარობაზე არის ლაპარაკი და ყველაზე მთავარი აი ამ ინსტრუქციებში, რომელიც ზევიდან ედება მთელ ამ ნუ ჩემთვის გაკეთებულ მითითებებს, თუ ვინმეს გამოადგება კიდე ხოთლად კარგი, არის ის, რომ რა თქმა უნდა ეს ნებაყოფლობით უნდა იყოს. თუ გულზე არ გვეხატება რამე კარგი საქმის გაკეთება და არ გვინდა რაღაცა მიზეზების გამო, ეხლა ჩემი დავალება ეს არ არის, არც თამრიკოსი, მითურმეტეს არც შალვას დავალება ეს არ არის, ამიტომ ნუ დავიძაბებით და ნუ რაფერსაც ნუ გავაკეთებთ. ანუ უნდა გვინდოდეს ძალიან, მოგვინდეს ამისი გაკეთება. თუ კი მოგვინდება, მაშინ ნუ აი ეს წესები არის რაღაცა. შედეგიც კარგი იქნება. მაშინ ხო, რაც შეეხება შედეგს, თუ როგორი იქნება შედეგი, ეს მოდი მე მოგწერეთ ახლა ჩვენ ბედნიერების ლაბორატორიის დახურულ წრეში შეიძლებოდეს მოუყვეთ და გაუზიაროთ კიდევაც ერთმანეთს თუ რა გავაკეთეთ. გამოცდილება კი? ხო, როგორც გამოცდილება და არა როგორც ტრაბახი და არა როგორც ქულების დაწერა. ხე ერთმანეთში რა გვინდა ეს ქულების დაწერა? არანაირად არ გვინდა, მაგრამ როგორც გამოცდილება გაუზიაროთ, იქნება ვიღაცას მოეწონოს სხვისი გაკეთებული რაღაცა კეთილი ორიგინალური საქმე და ნუ ავიღოთ და ისიც გავაკეთოთ. ახლა მოამზადე კიდევ ერთი ფილმი, პატარა ფილმი, ეგეც მოკლე არის, ერთი 3 თუ 5 წუთიანი არის, რომელიც ძალიან მინდა რომ ერთად ვნახოთ. ახლა ეს ფილმი ის ეხება, შეიძლება ნანახი კონდეს ზოგიერთ ჩვენთაგანს, იმიტომ რომ ნუ საკმაოდ გავრცელებულია, მაგრამ მისი კიდევ ერთხელ ნახვა მარტო თუ დაგვეხმარება და არაფერში არ შეგვიშლის ხელს და პირიქით მე მგონი გარკვეულ мотиваციასაც აგვიმაღლებს რა რაცა კეთილი საქმეების კეთებისა.
and proud to be under the same sun, singing songs of freedom like ну ай ესეთი მხატრულად გადაწყვეტილი იდეა იმის შესახებ რომ კეთილი საქმეები იწევს ჯაჭვს კეთილი საქმეებისაც და შემდეგ გადაედება ხოლმე ამიტომ ჩვენი გაკეთებული ერთი ორიგინალური სიკეთე ალბათ გულისხმობს იმას რომ ეს შემდეგ გავრცელდება შალიკო ამბობდა არ მინახია ეს ფილმიო მოგეწონა ძალიან მე რა შეთაბეჭდილებები დაგჭი ну а всё тут мы окведет ყველა თელი საქართველო ერთ წელიწადში გახდება სიკეთის ბუდე კარგი ну ყოველ შემთხვევაში ბედნიერების ლაბორატორიის ლაბორანტებსმა შეიძლება დაიწყონ ამ სიკეთება თუ რამე იქნება გაგვიზიარეთ ახლა დაგვრჩა ინსტრუქცია ჩვენი დავალების შესრულებისა პირველი განვეწყოთ ორიგინალური კეთილი საქმის გასაკეთებლად განწყობაში იგულისხმება რომ ავარჩიოთ ის დღე კვირის დღე როცა ამას გავაკეთებთ და ასევე მოვიფიქროთ თუ ვის უკეთებთ ორიგინალურ სიკეთეს ხო აი ეს ვის უკეთებთ ამასთან დაკავშირებითაც ალბათ საჭიროა ითქვას რომ ეს ვინ მოდი ძალიან შორს არ ვეძებოთ პირიქით ვეძებოთ ახლოს ძირითადად ეს არიან ახლობელი ადამიანები რომლებიცაც ყველაზე ძალიან ჭირდებათ ხოლმე ჩვენი ყურადღება ჩვენგან რაღაცა ორიგინალური რაღაცა მოქმედება სიკეთე ჩვენგან ამიტომ ეს შეიძლება იყოს ბავშვი ოჯახში ეს შეიძლება იყოს მშობელი ჩვენ სახლში ну შეიძლება მერე მეგობრების წრეზეც გავავრცელოთ ეს ყოველ შემთხვევაში ძალიან შორს შეიძლება არ ვეძებოთ და ნუ ვეძებთ და ალბათ ну შეიძლება ადამიანიც არ იყოს ხე იყოს შეიძლება რა ვიცი მცენარე ყვავილი ამის შემდეგ დავგეგმოთ ეს ორიგინალური სიკეთე, მოვიფიქროთ იმ წესების მიხედვით, ну, შეიძლება დაგვეხმაროს ის რაღაცა მითითებები, რომლებიც ამის წინ იყო, შემდეგ ავიღოთ და გავაკეთოთ ეს ჩვენი კეთილი საქმე და დაგვრჩება ის, რომ დავაკვირდეთ და თუ როგორ შეიცვალა ჩვენი ბედნიერების დონე, მას შემდეგ რაც ეს ჩავიდინეთ სიკეთე. მოგლეთ, აი ეს იყო ჩვენი დღევანდელი საუბრის შინაარსი, ჩვენი დღევანდელი დავალება, რომელსაც ჩვენ თავს
ვაძლევთ და ახლა თუ დასასრულს რამე შალვასთან თამრიკოს უნდათ გითხრან, აბა ეგ არის დრო. თამრიკოს. მე პირდაპირ მინდა გითხრა მადლობა იმისთვის, რომ აი ეგეთ საინტერესო ექსპერიმენტში ჩამაბი მე თვითონ. მადლობა უთხრა ყველა ლაბორატორიის თანამშრომელს, იმიტომ რომ ყველა ჩემი დაკალი და ძმაკაცი მგონია ისეთი მიწერმოწერა გვაქვს ერთმანეთში. მადლობა უთხრა წინა დღეების გამოცდილებისთვის, რომ ესე იგი ერთი პოსტი დავდე იმის შესახებ, თუ როგორ ძლე უარყოფით ფიქრებს იმის შესახებ, რომ ბასტი ბუბუ პრობლემებშია და ვაი თუ რა მოხდება ამ ფიქრების მოშორება მინდოდა და აი ეს მთელი სამეგობრო ამ ბედნიერების აკადემიის დაირაზმა და ყველა თავის დახმარებას ვთხოვდა და დაფიქსირდნენ ამ იმეზე პეტიციის ხელის მოსაწერად. ზოგი მეუნებოდა რომ აი ვერ რეგისტრირდები და როგორ დავრეგისტრირდე და ასე შემდეგ და მოკლედ ვიგრძენი აი პირდაპირ აი ფრთები უკან შესხული და ну ძალიან დიდი დადებითი ენერგეტიკა ტრიალებს ამ ლაბორატორიაში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა შენ პაატა ამისთვის. მგონია რომ მე მიკეთებ ამ საახალწლო საჩუქარს, იმიტომ რომ ეს ადამიანები სულ ყველა ჩემთვის არიან გამოგზავნილები ასეთი განცდითავარ აი ამ ჯგუფის მიმართ. მეც მინდა ყოველ თითოეულ თქვენთაგან ძალიან დიდი მადლობა მოუხადო იმისთვის რომ რაც რომ მეგობრობთ მაგისტვის, ძალიან მიხარია რომ ასეთი სამეგობრო შეიქმნა და რა თქმა უნდა დიდი იმედი მაქვს რომ ახლო მომავალში უკვე შესაძლებლობა გვექნება რაღაცა ერთათაც შევიკრიფოთ. ახლა დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საღამო 4 შაბათის შეხვედრა გემშვიდობებით კვირამდე, ну ესეთ შეხვედრამდე ლაივში მანამდე რა თქმა უნდა კონტაქტზე ვართ, ხაზზე ვართ, მიმოწერით და მთელი გულით გისურვებთ სიხარულს, ბედნიერებას და ჯანმრთელობას თქვენს ოჯახებში. ნახვამდის, მეგობრებო. ოჯახებო.